აუქციონი როგორ მუშაობს და როგორ დავიწყო ბიდის დადება? სანამ ბიდების დადებას დაიწყებთ, საჭიროა რამდენიმე ნაბიჯის გავლა. დარეგისტრირდით სტატ ვიენზე. შეიტანეთ დაბრუნებადი დეპოზიტი. ის ადასტურებს თქვენს მყიდველობით შესაძლებლობას და გააქტიურებს ბიდების დადების შესაძლებლობას. მონაწილეობა ჩვენ სერვისით მაქსიმალურად გამარტივებულია. თქვენ არ გჭირდებათ აუქციონის ეტაპების შეცვლაზე თვალის დევნება ან სხვადასხვა ინტერფეისებს შორის გადართვა. მთელი პროცესი ერთ ეკრანზე მიმდინარეობს, პირდაპირ ლოტის გვერდზე. ამის შემდეგ უკვე შეგიძლიათ დაიწყოთ. წინასწარი ბიდი. ეს ეტაპი ჩვეულებრივ რამდენიმე დღე გრძელდება. საწყისი ფასი ხშირად დაბალია და ლოტზეა დამოკიდებული. ხანდახან დაახლოებით 100 დოლარით 100 დოლარამდეც იწყება. შეგიძლიათ ნებისმიერ დროს მიუთითოთ თქვენი მაქსიმალური ბიდი ცოცხალი აუქციონის დაწყებამდე. როცა ცოცხალი აუქციონი დაიწყება, ეს მაქსიმალური ბიდი ხდება თქვენი საწყისი პოზიცია. ცოცხალი აუქციონი. წინასწარი ეტაპის დასრულების შემდეგ იწყება ცოცხალი ფაზა. Stat VEN აგრძელებს ბიდების დადებას თქვენს ნაცვლად ავტომატურად. სისტემა ზრდის ბიდს ნაბიჯ-ნაბიჯ, მაგრამ არასდროს გადააჭარბებს იმ ლიმიტს, რომელიც თქვენ დააყენეთ. რა ხდება თუ ერთსა და იმავე მანქანაზე რამდენიმე ადამიანი დებს ბიდს? წინასწარ ეტაპზე ლიდერია ის, ვინც ცოცხალი აუქციონის დაწყებამდე ყველაზე მაღალი ბიდი დააფიქსირა. ეს თანხა ითვლება საწყისად, როცა აუქციონი ცოცხალ ფაზაში გადადის. ცოცხალ აუქციონზე მანქანას იღებს ის, ვისაც აუქციონის დახურვის მომენტში ყველაზე მაღალი ბიდი აქვს. პროცესი გამჭვირვალეა. სისტემა აფიქსირებს თითოეულ ბიდს დროითა და თანხით, ამიტომ შეცდომების და სფორების რისკი მინიმუმამდე დადის. აუქციონის დასრულებამდე თქვენი ბიდი შეიძლება გამოჩნდეს როგორც მოგებული. ეს ნიშნავს, რომ ამ მომენტში თქვენ ლიდერობთ და ჯერ არავის გადაუფარავთ თქვენი ბიდი. თქვენი ბიდი. საბოლოო შედეგი ფიქსირდება მხოლოდ აუქციონის დახურვის შემდეგ. ან თქვენ იგებთ ლოტს, ან ვიღაც გადაგიბიდებთ. რა ხდება აუქციონის შემდეგ? თუ მოიგებთ, მიიღებთ შეტყობინებას ელ-ფოსტაზე და ლოტზე გამოჩნდება სტატუსი მოგებული. ასევე გამოჩნდება განყოფილებაში ჩემი შენაძენები, სადაც შეგიძლიათ ნახოთ გადახდისა და მიწოდების სტატუსები. თუ გადაგიბიდებენ, დეპოზიტი ავტომატურად განიბლოკება. შეძლებთ მას გამოიყენოთ სხვა ლოტებზე ბიდისთვის ან მოითხოვოთ დაბრუნება. Stat V-In არის თქვენი სანდო პარტნიორი აუქციონიდან მანქანის ყიდვისა და მიწოდების პროცესში.